ამბა ვით ბავშვებო, მე ნიო ხომარიკი ვარ და დღეს ეს გადაცემა არის ხაბრის ამბავი და ნაცარ ქექიაზე ვისაუბრებთ. ხაბრი ნაცარ ქექიას პერსონაჟები არიან ნაცარ ქექია, ცოლი, სამი შვილი და დევი. მთავარი გმირი ნაცარ ქექია არის არმაცი, მაგრამ მოხერხებული და საზრიანი. ნაცარ ქექიამ დაემორჩილა ბრძანებას და წაიღო ერთი ჭყინტი ყველი, სადგისი და ერთი გუდა ნაცარ. მართალია, ეს ნივთები სამუშაოს მოსაძებნად არ არის საჭირო, მაგრამ ნაცარ ქექიას ისინ ძალიან გამოადგა. ამ ნივთებით დევიც კი დაამარცხა და თავისი ჭკუა გონებაც დაამარცხა. მართალია, ნაცარ ქექია არ იყო მშრომელი, მაგრამ ის იყო მოხერხებული და საზრიანი. თავისი ჭკუა გონებით დევის სასახლე და ქონება მას დარჩა. ახლა კი უნდა მოვიწვიო ზღაპარ ნაცარ ქექიას პერსონაჟი. ნაცარ ქექია და დევი. გამარჯობა ნინი. გამარჯობა დევი. როგორ ხარ? კარგი ხარ? არ ამიშავს ვარ. დიდი მადლობა რომ მომიწვიე შენს გადაცემაში. მოგესალმები, ნინი. დიდი მადლობა რომ მომიწვიე შენს გადაცემაში. ერთი ჩემთან მოიწიე. ამას აქ რა უნდა? დევი აქ როგორ მოიყვანე? და შეგარკოთ, ისე ვერა. უნდა შევრიგდეთ? არავითარ შემთხვევაში არ შევურიგდები. არც მე შევურიგდები. დამღალა დევმა არ მინდა შერიგება. არ მინდა. ხო, შერიგე. რამდენი ბავშვი გუყურებს? აქ ხმენი არ? მოდით, ახლა თქვენ შევიგდით. იცოდეს შენი ხათრით, ნინი. ხო, კარგი, კარგი. თანახმად. მოვა გადაცემაში სხვა ზღაპრის პერსონაჟებს მოვუწოდოთ. ნახვამდის. ნახვამდის.